ალერგია არის ორგანიზმის შეცვლილი რეაქცია ჩვეულებრივ უნებელ ნივთიერებაზე. ალერგიის სიმპტომები ამცირე მეცხოვრების ხარისხს იწვევენ გაღიზიანებას, დაღლილობას, გარდა ამისა ზოგიერთმა ალერგენმა შესაძლოა გამოიწვიოს სიცოცხლისათვის საშიში მდგომარეობა ანაფილაქსიის სახით. ასმის საწინააღმდეგო მედიკამენტები არიან უსაფრთხო და ეფექტური და მათი მიღება აუცილებელია როგორც ბაზისური თერაპიისათვის, ისე გამწვავების სწორი მართვისთვის. არასწორია. ასმით დაავადებულებმა თავი უნდა არიდონ ფიზიკურ აქტივობას. ფიზიკური აქტივობა და სპორტი ხელს უწყობს სასუნთქი კუნთების განვითარებას და ფილტვის ფუნქციის გაუმჯობესებას. შესაბამისად, ბრონქული ასმის სწორი მენეჯმენტი საშუალებას მოგცემს მონაწილეობა მიიღოს სპორტულ აქტივობებშიც კი. როგორც წესი, ალერგიას იწვევს არა ცხოველის მეწვი, არამედ მისი ექსკრემენტი. ეს არის შარდი, ქერტლი და ნერწყვი. ცხოველზე ალერგიის შემთხვევაში სწორად ჩატარებული ჰიპოსენსიბილიზაცია საშუალებას მოგცემს მართოთ ცხოველისგან გამოწვეული ალერგია. ანაფილაქსია არის სიცოცხლისათვის საშიში მდგომარეობა და მისი კუპირება შესაძლებელია მხოლოდ ეპინეფრინის ინექციის გამოყენებით. ანტიჰისტამინური პრეპარატები კი რეკომენდებულია მხოლოდ მსუბუქი და საშუალო სიმძიმის ალერგიის მიმდინარეობისას.